ეს ცოცხალია, ბიჭო? აუ! ჩემი. ეს რა არის? ბიჭო, რაღაც არის, ობობის ქსელები ვითარი. სალამი სიყვარულ ხალხს, გიბრუნდებით ახალი YouTube ვიდეოთი. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ქიმერა და ქიმერას შეყვარებული ნინი. დღეს გვექნება წყვილებს შორის და შეყვარებულებს შორის დაპირისპირება, რადევს შავ ყუთში და რავი, ალბათ გაინტერესებთ ჩემი წყვილი ვინ არის, ხო? მე მგონი თქვენც გაინტერესებთ, ხო, ჩემი წყვილი ვინ არის და არსად არასდროს არაფერი არ დამედია, არ გამომიჩენია და დღეს ამ ვიდეოში ექსკლუზიურად განახეთ, ხო გაინტერესებთ თქვენც? კორნერში არის, ერთად ეხა განახებთ და გავაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას. წავედით, აბა ნახოთ ვინ არის კორკოტაში რჩეული. ჩემი რჩეული. აბა, სად ხართ? ხუმრობთ, რა თქმა უნდა, მეგობრებო, ვიდეოსთვის უბრალოდ მე და ზურა ბიძია დაუპირისპირდებით ნინის და ქიმერას. წაგებული წყვილი შეასრულებს ერთ ძალიან ცუდ სურვილს და კორნერს ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მაგარი სპორტული მაღაზია გაუხსნიათ ვაჟა ფშაველაძე და მადლობა რომ დაგვითმო ეს სივრცე, მე ავყიდულობ ხოლმე ბუცებს შენს. ნამდვილად, ნამდვილად, კი ბატონო, კი ბატონო. პირველად ვარ და გაოცებული ვარ. Bombardiro crocodilo, un fottuto alligatore volante che vola. აბა რა ხო ზურაბიძია თუ გამო აუ აი ეს სულ მოძრაობს გონი, სულ მოძრაობს. რო ვიცოდე, სულ რო ხედავდე რა არის მაგის სახელი, მაინც არ ვიცი. ზურა გამოიცანი, ზურა ეხა წაგება არ გვინდა ჩვენ. სათამაშოა პლასმასის, ყურები აქვს, დაახურა. ცხვირი აქვს. ბეგემოტი. არ არის ბეგემოტი. ბეგემოტი არა. აა, ის კროკოდილი რა, რა მნიშვნელობა? რა მნიშვნელობა? ბომბარდირო კროკოდილო, რა წავაგე ზურაბიძია. წავაგე? არა, პირველი წავაგე, ეხა პირველი არ აუშავს ეხა. ბიჭო, ბეგემოტი მეგონა მე, რო. ხელი ჩადება არ მინდა. უეჭველი გამოიცნობს ეხა. არ მინდა. ეს ეხა ტაქტიკა არის პირიქით, რომ იფიქრო მარტივია და რეალურად რთული რაღაცაა. ხო და მე ამჯერად ეგ ტაქტიკა. თუ გამო მე გოგო ნელა. თუ გამოიცნო ვიდეო დაალაიქეთ და თუ გამოიწერეთ. მედი თავიდან. არ ნერვ. ბიჭო, არ მინდა. ცოცხალი არსება არ არის. ზურაბიძე დამშვიდე, მოდი უთხარი. არა, დამშვიდით. თავი აიყვანეთ ხელში, თავი აიყვანეთ ქალბატონო. არ მინდა ეს. მედი, ა. გავხსნათ ანგარიში. მე მგონი ვერ გახსნით თქვენ ვერაფერს. დამშვიდე. ბიჭო, რაღაც არის, ობობის ქსელები ვითარი. მე მგონი ჩემი ოპერატორი შეიყარეს ყოფილა. რატო მოძრაობს? მინდა, ძალიან გამოგიზარდები. აი ეს მე დაგეხმარები. აი პროსტო უბრალოდ მოკიდე ხელი და დამშვიდი, ანუ მე გეუბნები. ხო. მოკიდე დამშვიდი. ბიჭო, რაღაცნაირი იმან პარიკია. აა ხო გითხარი მარტივად გამოიცნოს მეთქი და გამოიწერეთ არ ვიდეო დაალაიქეთ. ზარის ღილაკი ჩართი. ფუ ჩემი კაი რას გავს? ბიჭო, გული გამის, იცი რა მე მეგონა მეთქი ობობა არის, შიგნით და ქსელებია. სვეტში ძალიან ცუდი გრძნობა. ძალიან ცუდია. ზურა ეხა შეუშალე. ოპა. ზურა ეხა შეუშალე ზურაბიძია ეხა ხელი. ეს რა არის? ოკეი, აღარ. გააგრძელე. ჟელიბონი არ ამგონია იყოს აღნიშნულება. აუ ძმამ რა ქნა ჩემი ძმა. მოძრაობით არ მოძრაობს, კაროჩე. ბურთი და მოედანი იმედი. ყლარწი და რაღაც გუბკებია. ფურფუშელა რაღაცეები როა, ეგ არის, ხო? აა ჩაუთვალოთ ეხა გამოიცნო ძმა, ჯო. კვარწია ეხა იდეაში. Muchas gracias, afición. Este es para vosotros. ამას ნაღდათ ვერ გამოიცნობ რა, შანსი არ არის. აი ეხა დუღზე აი შენთან შეხებაში საერთოდ არ არის. ზურაბიძია გამოიცნობ შენი აზრით? რა ვიცი, აბა ეხლა. ეხა რაღაცა გველიან რაღაცა არ დამახვედროთ რა. არა, გველს გავს. თუ გქონია შეხება, შეიძლება გამოიცნო. ეს რა არის ბიჭო? ხო არ მოგეფათურა. მე ეხა ამასთან შეხებაში როგორ არა ვარ ძმა, ამის მაღაზია მაგდა. ბუცები, ადიდასია. ხო ისა, გინდა გამოიცნო რომელია დაჟე? ეს არის პრედატორი ადიდასის და ფერი უნდა გამოიცნო ეხა. ფერი. წითელი ფერია. ყველაფერი აი სად უნდა იყიდოთ ბუცები და შიპოკები ზურაბიძია. აი მოდი ძმა, ორი ფილიალი გვაქვს ძმაო. 2-1 ზურაბიძია. რო დავამთავრებთ, აგიხსნით, რომ კრაკოდილს აქვს ცხვირი. ბეგემოტს აქვს, აი ბეგემოტის იმაზეა აწყობილი. მერე ბეჰემოტი მწვანეა? რამაზეა აწყობილი ის კრაკოდილი. თუ ეს რა წესია? ეს ვიდეო ავიყვანოთ 7014 ლაიქზე და დაგვიწერეთ შემდეგში მე და ზურამ რომელი წყვილი გამოვირჩიოთ, ან იქნებ ამ ვიდეოს მერე იქნებ ცოლი მომყავს და იქნებ ზურაბიძე აღარ მოვიყვანო. მოიცი, ბადრიჯანია რა. ხო გითხარი მარტივად, მარტო ცხოვრობს ძმაო საჭმელს. იმ დღეს ის ჩემით გავიკეთეო ისო რა ქვია იმას რა ქვია? აჯაფსანდალი ხო გითხარი გამოიცნობს მეთქი. არა, ის ბეგემოტი სად წავიდა? კბილები როგორ არა აქვს ბეგემოტს? მასეთი არა აქვს. ნუ ასეთია, მასეთი მე მაქვს მარტო. ბიჭო, მე მგონი იდეაში მართლა ბეგემოტია, ხო? კომენტარებში დაწერეთ ეს ეხა ბეგემოტია. ეგ მე ბეგემოტი, მე ამოვიცანი როგორც ბეგემოტი და კრაკოდილიაო, კრაკოდილი როგორ მწვანე რახან არის ამოხდა. ის არის, რა ქვია? უკან და ავანტყოფია, ავანტყოფია. ბეჰემოტის ისეთი რაღაცებია. არა, გავიგე მაგრამ ცხვირი ესეთი ობს კრაკოდილს, ჟელიოს. აბა შენიც. არ შეშინდე. ბიჭო, შენი ქალი ჩემიანი არა ხარ? მე ძალიან მეშინოდა მაგის. ეხა უკვე აღარ მეშინი. ხილად იყავი მაინც, რა ვიცი. შენც მაშინ. არ ყურებ, ძალიან ნევა. არა, მართლა მე თითი ესე მაინც მაქვს და შენ შეიძლება თითიც აღარ ქონდა, აღარ დაგჭი. ამიყვანეთ 100,000 გამხდაზე ოპერაცია. ნახე, დამშვიდი. უცებ დაადე ხელი და всё. და დამშვიდი. მედე. ქვემოთ. მიდი. სად აქომეთო? ნუ გეშინი. ეს ცოცხალია, ბიჭო? ნუ გეშინი. აი რა საშიშია ეხა ეს ზურაბიძე. არა, რა საშიშია. მაგას ჭამდი მე კაცო. მგონი ვიცი უკვე რაც არის და. ბუჯიკა. მიდი, მშვიდად. გადი. მოეფერე. რა მოეფერე? ეს რატო უყურებს ამა? რა მინდა რომ მე ვაჭარ შევხედე. მაგას უარ უყურ, აგე ზურაბიძეას უყურ. აიყვანე ხო შეიყვანე. ა შინაურია არ შეგეშინდი. ცუდი. ბიჭო, ესეთ რა რეზინის გველია? რეზინის გველია, ვი? მე მგონი ერთი წყვილი დავრჩით აქ. მე მგონი მარტო მე და ზურაბ შევით. Scimpanzini, bananini, wa wa wa, bananucci. ოპა. არ ვიცი, მაგრამ მე გული ამერეოდა. აი მე რომ მაგას მოვკიდე შეიძლება ძალიან სად გავიდა. კიდე თეფშებს მე მიმზადებთ, ხო? დაანებე მაგ თეფშს თავი. ეს რა არის? აა შეიძლება. ფუ, ბიჭო, მე გადავარ. არა, ვერ გამოიცნობს. სამშენებლო მასალა. არ ვიცი რა. ეს რა არის? წარმოდგენა არ მაქვს. როგორია ეს თბილია, ტკბილია? ბანანის ქერქი. აი, მოგვა ეგ არის, ხო? ეგ არის, ხო? თვალებზე არ იხსნი? აუ, ეს რა არის? შეგი დაკოტრიალა იმენა. არ შემიხედია. აუ! ჩემი. კაი, ეგ რა წესია? იზელება კარგად? ფუ, ბიჭო, მაგას მე რით დაიბანხე. ვეღარ დაიბანხე ეს მაინც მე. აუ, რა ეს ძაღლისაა თუ კატისაა? ბიჭო, ვერ ხვდი, რაღაცა ისეთია რა. ბიჭო, იმხელა შეიძლება ადამიანის იყოს. განავას მოკიდე ხელი? აუ, ჩემი. სული მაინც არ მოგდის ვერ. არ მოვდის, ვერ გძნობ, თო რა არის თო? რა კატი საჭმელია ან ძაღლის? საჭმელია? რაღაცის სუნიკი მომდის, მაგრამ. ფუ. აუ, ბიჭო. მართლა ვერ ხვდები ჩატ, რა უქნა. ხელოვნების ნიმუში გააკეთა ძმა. მე რაღაც ყველისკენ მივყავარ, გაფუჭებული ყველისკენ, მაგრამ ვერ ხვდები რა არის. აა, დაიცადე. აა, ის არის ბიჭო. პაშტეტია? აა, შეხედე რა უქენი იმენ რა. ზურა რა გაინტერესებს ზოგადად შენ მაგ? არა, რაში მაინტერესებს? კრაკადილი იმდენი იძახა ზურაბეძიამ, კრაკადილმა მოგცვა შანსი. ჯეირანი წაეგონა და გააკეთა მაგრატელი და მოუგე. აი, დავიწყებთ ძმაო, აჰა. ვა. ეხა მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, სამო. არ უნდა უყუროთ რეალურად. არა, მაგას არა აქვს მნიშვნელობა. გავედი დამკაში ძმაო. არა, კარში სამი დამატდა რა. ორი დაგჭა. მე ისეთი ბედი მაქვს. ერთის კესი ჩვენ ვარ და მეორე. 1 2 3 ვიგებთ, ზურაბეძია, ვიგებთ. გადაო. დავიწყეთ. ზურას პირველივეზე დაეცემა. ოპა. 1 ოპა 2 3 4 5 ძნო შენ? 6 7 ბავშვებო. 8 არა. კარგია, კარგია, კარგია. მეგორებო, მე ხელზე ისევ პაშტეტის სუნი ანდის და გთხოვთ არქი გამოიწერეთ, გეხვეწებით. ერთი თუ დარჩა ჩვენ მოვიდეთ. ეგრე გამოდი. ბიჭო, დავაგებ. კაი. გაყევი, პირდაპირ გაყევი და ბოლო არის ის. აი, დაუჯერე შენ მტერს, დაუჯერე. ვაიმე. ვაიმე. ვაიმე, ჩადი რა, ჩადი. ჩასულია. აუ, წინა კბილები არ იყოს გთხოვ. ზურაბიძია რა ხდება? გეხვეწები ორიც. ორიც. თავი დამანებე. ქალური ინსტინქტები. სახო. მე გინდა გითხრა რომელია? მარჯვენა არის დახვრეტა. აუ, გადაო. და შენ კი ვარ რა, ეტი რა გავაკეთო. გაიმარჯვა სიყვარულმა. გიყვარდეთ ერთმანეთი. ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ ქიმერას არხი, ნინი შენ რა გაქვს Instagram? TikTok-ი მაქვს. და ნინის- Instagram-ი. ნინის TikTok-ი გამოიწერეთ, Instagram-ზე დააფოლოვეთ. მადლობა ძმაო. მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებები. კარგი. რა გიხარია ხ დასუნე აბა შენ ხელს. კოცნით ბევრს და აბა თქვენ იცით რა შევხვდებით ერთ კვირაში, ხო? როცა მოეპრიანება მე მონტაჟეს, შევხვდებით მაშინ, წავედით. კოცნით.